Ახანავე უნდა კიდე კანაობა. აღარა შეიძლება მაგდენი კანაობა რაც. თავურ დაეხება. მე დამეხო თავურ. ამაში ზომ არის თვითონ ეს თავის გამოვიდოდა ახლა შეიძლება ხოლმე ნახეთ თუ. ხო, ცოტა ხანს თვითონ რო შეჭდება თვითონ გამოვა. Dede lali de mamam daktuva alunda kakataos. Ode flakshe vidim e. Dede sata vidim mama. Ah, Aisha. Yeah. Odia. Ari kapito arsa. Midi. Midi dede midi. Bo arakai ram. Eh mozgeta voida. Odi, mia modi. Ah. Ui, mera gai da vatsa. ჩიტები და ინახა. თოლიები დე, თოლიები ხო? მოდი აბა, მოდი. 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 ლაშაკეთებს იქ დადა. მეტამო. აი, იქით მივყავა რომ შენ მაკატავეო ახლა. Это всё, сейчас всё будет, да? Вот сейчас